გამოდი. დილა მშვიდობის ძვირფასებო, როგორა ხართ? მოკლედ დღეს არის 29 მე მგონი. ხო 29? ივლისი. 1 2 3 4 რას აკეთებ? 6 დედა. 7 8. მე ვაკეთებ ეხა ცივ ყავას, მე როგორიც მჩვევია ისეც. ხო და აი ესეთი, ნახეთ, ამას დესერტის კოვზს ხო ეძახიან? სუფრის კოვზი არ არის. ეს ჩავყარე 8 შაქარი და ჩვეულებრივი ჩაის კოვზით 1 2 3 4 იყოს 5. ყავის გემო რო ქონდეს, ისე 4-იც ყოფნის ხოლმე. ეხლა აი ასე ოდნავ მოურევთ. მე ბევრი წყალი არ მჭირდება, ცოტას ვუშვები. იმიტომ რომ კრემის ზებურად ვაკეთებ ხოლმე და ნახეთ აბა რამდენი ხანი არ გამიკეთებია და თან არც დამილევია მე ცივი ყავა წელს. შარშან არ მახსოვს, მე მგონი ერთი ორი. წელს არ დამილევია, იმიტომ რომ აი ბევრი შაქარი რო აქვს, ვითომ ვერ იდები. ჩემის აზრებით. მიქსერით. ამის სათქვები აქვს ლიკას, მე როგორიც მაქვს ისეთი, მაგრამ ეს არ მინდა. მიქსერით. აი როგორ გაკეთდა. თანდათან დავამატებ წყალს, ცოტ-ცოტა. აი, ნახეთ, თან როგორი გასქელდა. ესე თანდათან ცოტ-ცოტათი დავამატებ წყალს. მოკლედ, ეხლა რას ვიზამ, იცით? ეხლა დავაპაუზებ მე, მერე მთლიან პროცესს გადავიღებ, იმას დაჩქარებულად მივუერთებ, რომ ნახოთ როგორ ვაკეთებ თავიდან ბოლომდე. Never give up on loving you. Got an arrow through my heart. Heaven on earth to be with you. Yeah, I'm falling like a star. Babe, my heart is split in two, and you're holding on too hard. So I'll never give up on loving you. No, I'll never give up on loving you. Let's go. ძვირფასებო. ეს არის ჩემი ყავა, ჩემი რეცეპტი და ამას წლებია ვაკეთებ ჩემს ვიდეოებს ვინც უყურებთ და რომც არ უყურებდეთ, მე ვინც მიცნობს, ყველა მიცის, რომ სულ ესეთ ყავას ვაკეთებ. ასეთი ყავის გან არ არის ბევრი ქაფი,. და უფრო მეტად აი არ ვიცი, ვინც გინდათ სცადეთ და მერე დამიწერეთ თუ როგორი გამოვალთ. აი ამდენი წყალი დამრჩა. ახლა კაი, ყავის ჭიქებს მოვიტან, ეს ჩემ ბიზაშვილს უნდოდა ბიჭს და მაგიტომ გადავწყვიტე ამის გაკეთება. ანამ რომ მოიტანა და მამიდა მე გავაკეთებ მეთქი. იმ სათქვეფით უნდოდა გაკეთება, მაგრამ ის მხოლოდ აქაფებს და ქაფი რჩება. ამიტომ ყოველთვის მიქსირით ვაკეთებ ხოლმე. ეს მიუხედავად იმისა, რომ მაქვს. ეხლა მოვიტან ყავის ჭიქებს, გავამზადებ და გაჩვენებთ აქედან 4.5 კოვზი ყავა აქვს ამას და 8 კოვზი შაქარი, როგორც მახსოვს. თუ არა და ვიდეოს ვინც თავიდან გადახედავთ, ნახავთ თუ რამდენი აქვს. ხო და მოვიტან ეხლა და ვნახოთ თუ რამდენი ის გამოვა. რამდენი ჭიქა. რა ქვია მაგას? იმას ეს ქარხნული უყვარს ადას. ეს წაიგე, იმას ქარხნული უყვარს და იქ გაგიხსნის ბებია. ვისაც ისეთი პური უყვარს, ისეთი ჭამოს. მოკლედ მოვიტან ერთ წამ ჭიქებს. მოკლედ, აი ასე ეს ჭიქები ჩამოვიტანე და ამაში გავაკეთოთ. ჭამენ ჩემი ბავშვები. დავმატოთ უგემური რო არ იყოს. ვისაც ძალიან ტკბილი არ უნდა, მაგალითად, უნდა გამოზომოს და ბევრი არ ჩაასხას. მაგრამ აი ახლა უყურეთ. ამაში ხო ჩავასხი. ახლა ასე უნდა მოვულიოთ. ნახეთ ახლა როგორი იქნება. მაგიტომაც ვაკეთებ თქვენ თვალწინ, რომ ნახეთ. აი გამრგვალი ნაყინის სტრუქტურა აქვს ამას. ანამარო! მოდი წაუღე დათას. აი. აი ნახეთ. მამიდა, მიუტანე. ახლა რაღაც ნორმალურად გამოწერა რა. ასე სხვებიც. აი ცა ზემოდანაც შაგახედოთ. აგერ ვაკეთებ მამიდა. აი ასე. ეს რა არის, რა გიყვარს? დედიკო, ეს არის ყავა. აი ნახეთ. აი ამაზე გეუბნებით. გასინჯე აბა. როგორია? გემო აქვს? ტკბილი ხოა? კი. ასეთი ზომი არ მაქვს დიკო. ვაი ჭკუმულს თინა გოყინი იხინგა ის. ქომუუსუნ მამი წინს მუთუნ ქაკოდა. სივე ნედრიანა ინაზ ვაპირენ შვრენუია. ა? შაქარი ცოტა. ცოტა აქვს? ცოტა აქვს? ნაკლებია აქვს? რატომ ამიდა? რა იცი ახლა მიყვარს სიმღერა. ნაკლები აქვს და შაქარიება. კაი? ძალიან კაი ეს რო თქვი. რატო აქვს ნაკლები? მაშინ ამაში ცოტა წყალი ჩაასხი და არ ექნება. არა, მამი და ამაზე ტკბილი რად გინდა? მოდი, გასმინდოთ ეს. მოდი, გასმინდოთ? ვისაც ზომიერი უყვარს ეს კაი ყოფილა. პა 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 პა. პა პა პა. აგერ შენ. მაგრამ ეს მერე ძლიერი იქნება. სიტკბო აკლიაო და. აბა, კარგია ბავშვებო. აა. ამაში არ იქნება ეხლა ბევრი წყალი რო არ არის. ის მეორე ნატოს არ უყვარს ან ვინმეს დაალები ეხლა. ნატოს იგი უყვარს, მაგრამ მე არ სვამ. დათას მიეცი. მეორე ის მიუტანე დალე. იმას არ ეყოფა ის პატარა. შენ არ დალევ? მოკლედ არა ცვით ასე. ე, დიდები აქვს. შენ არ შეიძლება ყავა. დავლებ მე და დანალევი მექნება ყავა. ჰა. ლიკას მოსვლამდე არ მინდოდა, მაგრამ ეს დათას გამო გავაკეთე. თვი. რა არის კარგი? არა დედა, ეს არ შეიძლება, ეს მწარეა. მამა. აი ასეთი რო არის. აი ამ ფერის მანამ მიყვარს დალევა, სანამ აი ზემოთ ხო აბა მერე ცოტ-ცოტათი. აი ის არ მიყვარს. არა დე. მაგიტო არ ვაკეთებდი, გოდეს უყვარდა იმის მოლოკვა. მერე მაგიტომაც არ ვაკეთებდი, სიმართლე რო გითხრათ, აი ესეც. დამთას მოკვლავ მეთქი ვიძახოდი, ცოტ-ცოტას რო ვაკეთებდი, ვპატიჟობდი, დამთა ზალევინებდა ცოტ-ცოტას, მერე არ გამიკეთებია საერთოდ. გაგა! ეხლაც ხო ხედავთ, იქ მიდის. ის ყავა რო რჩება. სითხე. აი როგორ გითხრათ, რა ვიცი. ყავა ჩვეულებრივ რო რჩება, ის არ მიყვარს. ამიტომ მიყვარს ხო დედიკო, უცებ დალევა. რა დედა? ნამცეცებს მე მივხედავ დედიკო, შენ შეჭამე. დედიკო მეუბნება შენ გავსო. შენ იყავიო ესეო. მე ვერ ვიმსგავსებ სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ რა ვიცი ეხლა. მე მინდა, მე. და ჩემი ძახის და. გინდა ყავა? ხმა ჩემი ხლიჩამის. ხმა ჩაგეხლიჩა დედა, მე ვდინაბრობ. მე მინდა ცივი ყავა. შტქელი ბიჭო. გოდე უკეთ ხარ დედა შენ? სულ თქვა ხო არ გიცი? შუში გაქვს. მაგრამ ლიკა მესმენს. გიო თუ სუზა? გიო. სად მეთქი? შუშყი აქვს. გიო თუ დედა? გიო. ვიდეოში თქვა. ლიკა. ვიდეო კიდე მიღარ. რა არის და სურდო არა, მას ყაჩაღლეშილია. თველები ეწერება შეიძლება სიცხეს ქონდეს. დედა. ხო, უყურე. ვერქი დააშვა. აა. არა, სიცხე არა. სიცხე არა. მილიონთან. რა ბიცონია, კი, რა. რა შენ, რა თეთრი. დედა, აი, შენი სანდვიჩი. თეთრი და აა შენ ეს იყო სენდვიჩი, რა ვიცი, რაღაცა გამახსენე. ეს სულ ჩვენია. კაი, მადლობა. მეკიდო. მამას როგორ მივარ და უყურეთ აბა. მეც ვიყიდე. ეს მოკიდო მოკიდა, მამაკის უყვარს მე საზანთო. ის სულ მერე ვერ გამიციდა. მოდი მე მამის ეს მადან არ ბათუმში თურქეთში მე მიშაძე. ეს მაგარია. ო, თურქეთში შემიდი. კაი. და თვალები რატო არ დამაშეშებია? არა, ნახი. ღამე გავათერე გუშინ და მაგის. ოხ, ამას ველოდებოდი ეხა არ გავრეცხავ მეთქი ამის გარეშე. მაგარია ხალხო, ვირჩევთ ყველას. არც ვერნელი იყიდოთ, ას პორველი თუ პარველი თუ რაც არის, არანაირი. დატა ისუნი ამოვიდა. ხო, გეხარ. აუ აღე. ო კაისური ამოვიდა. არ ჭამ. ჯირდა რახანც მოიგეთ ის ხოლო ვინ არის? არის ეხლა. იასამნისფერი არ უნდა შეჭამ აი იმან მარც. იასამნისფერი არა, ეს ვის დავუტოვე? დედა რა ამბავია? მამის ამოვიდა. ვის დავუტოვე? გამოიღეთ. ეს ეს ჩატოვეს. შენ ჭამე თუ გინდა, მაგრამ არ მინდა რომ ჭამო ბიჭო. მეც არ ჭამე ნაკინი დღეს ჭამ. დღეს ჭამა. იმაირებით ეხლა. არ არის. გოგო, იმ ცივი ყავა რითი გააკეთე? მიქსერით. საფები ატყუდა და ხაჯი იმაში. მე იმით არ მიყვარს. მეც მაქვს ის. ესე ვიყიდებ, ატყუდი გავაკეთოთ ხალი. სინი. ხა გაჩვენებ ლიკას სიმინდია და რაყიდებს. ბატიბუტები გავაკეთოთ ხვალით. ეს მოიტანა. ანა ჭმანშო ხო? მუ, ობოშინა უკვე წი გვაქვია მაგრამ. სიმინდი და ეს და ჩემი სიყვარულიც მოიტანეს. აა, ნიო, ეს ხო არ გამარე. ჩუმად ერთი წამი. მე მიყვარს ეს. ლუდი, ლუდიო, ა. მოდეცი. ის მე არ ვიცოდი, მესმის დედიკო მე. მე ფანტა როდიდან ვსვამ ერთი ლუდს? ფანტა კი ვიყიდე მე. ეს ნესვი მამაჩემს უყვარს. ერთი საზანთო მოიტანეს კიდე. ეს ორი ზეთი. ე ვანილი, ეს ვანილი. ჩვენი მერე. გაზრიხიდელი, კაკაო, შავი ბილბილი. ესენი გამოგვადგება, კიდე გამოვაცხობ რაღაცას. ეს ისუნელი ხალხო მე რომ მიყვარს. ჩემი სპაგეტი ჩემმა შვილებმა არ ჭამეს. ესე იგი არ იყო ისეთი. ეს კიდე ფული. რა გემოაქვს? რა გემოაქვს და მე რა ვიცი? საჭმელი შეჭამით რამე, ოჭკომით ომზუნ. ასე ჭკუმეს. აა. აი ეს პურები. სიმინდს ვიყიდით. ხაჯა აღმოვიდა ის ლობიო დავდგათ, ლობიანები გამოვაცხოთ. კი, დავდგათ. ასე იჯახენ ხოლმე. არა მაცივად შექმნი თუ ჭკუმუნდეს. მუვე. ანა შუ ფარა მუშეახარ ჯეთი ლარიან სარკე ჟო წიმინდა გიდირო და თით წიმინდა ჯგურე, ენა წიმინდა ჯგურე. მუშო. სტოიშო. მუმი ვერ ჩაიბიდო. ენა ითხი ხრეინა ვარა მაჟიანერე დო. ვარ ნასვეტება თითიცადი. ხო, ჯი საფეთქეთიანაშ გიყო მუშო. არცა ენო დაგაკუცხა, სწორე. ქარხვი და პომიდორი. ნიორ ნიორ ხოლე კი ადნახვე ხუმღაია. იყიდე ეს მესამე სასაჭო დე. აა. აშოვი გიმოკინეი. და აგერ რამხელა საზამთროი. ენა საყონები ხვე დედო. ეგ საზამთრო. ყველისა მომყვანი იაკობსი და მე მომიტანეს სენდვიჩი, მაგრამ მე გეგას ვაჭმე, იმიტომ რომ გეგას უყვარს ეს. გეგა! რატი მაგას უყიდი არ მე ვჭამე შავი კაცო, არ ეჭვე შენ. ჭიქისო მითხარი თორე მაგასაც მაგას უყიდიდი კაცო. ჰა, ყავა ვისაც უნდა ნაყიდით გაიკეთეთ. დამავიწყდა დათვას იმაში ნაყიდი რო ჩამეგდო. გაიკეთო ნაყინით? არა, არა, ნაყინის გარეშე, იმიტომ რომ ხმა მაქვს ჩახლეჩილი ო. ნაყინის გარეშე. სად წავიღო ეს ნაყინი? აქ ჭიქაში ერთი დევს. კაი, მეც ჩავდებ ჭიქაში მეორეს. დაიცათ. ჭიქაში ჩავდებ. ჩაუწიეთ. კბილებთან ბავშვები არც მიდიან იმდენია, რაც მოიტანე ყველაფერი დევს. ესე იგი, ბრავო გეგას და ადას. მუხანი თუ ამის გარეშე არ მოხვიდე მეთქი. ინა მოექიზე ხო ნათია და მიდახა იქ ობა. მაგარია. თუ არ თადე ჭუმა გაშამე ზექი მინდა მოვიდა. მერე ნიანგარა. თუმცა ვიტამინში მინდა მე დედია. კაი, ისა, ჭიქა მინდა. ჭიქა გინდა და გამოიტანა ასე, მაგრამ. მომიდუღე ყავა, თორემ ცუდად ვარ. მოგიდუღებ. ცუდად ვარ, ცუდად. შენ დალიე? ის დალიე. რა? ის არ ედი. მე არ ვიცი ახლა ისე დალია. ეს არ მინდოდა მე, მაგრამ მაინც სწორი ნალექიან. ამავე გიადრი ესე დოდი ა? ანა გამკეთია კი. კაი, მოკლედ დაიცა და აქ დავდებ რომ. თადია. ჭიჩქა და აგერ ასანძ აქ დავდებ უყურე, აი აქ, ასანძ. გავუკეთებელ წამს. გიორგის თორე არ გამიკეთავე იტყვის მერე. უხანჯვანი კი მარწვენ ხაჭაპური ხო ჯობ ვინ არ ხიჩი. კაი. ეხა ესეც ხვალ მიდივარ ძვირფასებულ ზღვაზე. კი, წავიდეთ. მეტი მერე როდის წავალთ არ ხვალ ვიყიდოთ მერე. კაი. სად ვიყიდოთ იქ ხუთი ლარი ღე. არ დედას ხო წავიყვან დილის სამამყევაში მოვალ და მობრუნდები. ხო დედა. ო დედა შენია დე. ჩემი არ და ინა ოთხ ხუთია ჩაივიდი. ოდო ხუთი აუღურებ აღარ ეს. ოდო მამუნჩუ ნასი ფანტატრობი გიორ შენი ბიტინა დომდა. მათი მიოს. ეთვინა. ოდო მა ეშა ფანტატრობი კი შუნდი. თის ხოლო შუნქ, მაგრამ მიკოჭობი ეთინა მაქვს. პიტნიანი მოხიდო მიყვარს მეთქი გავიძახე. ოთხი დო ეშ დო ხუთი ჩაივიდი და სულ ზიბინე. ხო. აი ეს არ ვიცოდი, მაგრამ გოღაწო დიდი არ დაგილევია მომიჩქუ. შვიო. ნუ. იქ რო გიყიდე საშაურმეში დალიე. ბავშვებმა დამილიეს და ცოტა დავლიე. დედა, მიქ მუტახ. ადაქო. ბევრი მადე, ბევრი მადე, ბევრი. მარე გეუბინი. კაი, მოკლედ მე გავაკეთებ ეხლა ყავას ძვირფასები ერთი წამი რო არ მოვცდე აქაურობას. მოვაშვერება მას. დედიკო ტირეს გენდიხან საიდან? მუ ო მუ ხემე. აა ხო. სხვაში დაგის ეთი ჩეშაქი გუბლი კარუთია ქიმეჩი. ო ჭირქა ამარ მენთოს და მაგრამ კი ნოტახ ისიცა გემეჩა უბრალო მეჩი. აა აა ვიცი რა. ის კაი ჭიქა და ემტვრა. აბას. დედო, მე რომ ყოფილიყავი, მე სულ კი ვარ, წივ ვარ რომ იტეხავენ რაღაცებს. და რა იტირა დედა, ღმერთო ჩემო. დედიკო გაბრაზდებაო და მაინც. ჭიქებს რო არ აკლდეს ყველა საკლია ერთი ორი. შენ რომ მაჩუქე იმაზე დამწყდა გული ის ვინა ჩამოვარდა ესეთი ერთი რომელი? პირველად რომ მაჩუქე ხარ როდე ზევით პირველად. 10 წელი სტილში? ო, ესეთი სტილის, ო, სარკე ჩამოვარდა. აა. ო და იმაზე დამწყდა გული თორემ ამ. კაი. ყავის ყუთზე მიდევს ეხა მე ეს. ამიტომ აქედან ამოვიღებ პირდაპირ და მერე ჩავუყრებ. გიყიდი უთხარი დედიკო. ის დათა მოინდო მოითხოვა გოგო ყავაო და მერე მე გავაკეთებ მეთქი ქენა მაგრამ სიყვარულზე ხარ მიყიდია რომ ვიყიდე იმას? არა მე არ ვსვამ იმას ბევრი შაქარია უგზო. კი, ანუ პარკები მოაგებ. ანანა გავე, ანანა გავე. ძლივს ვერ იდები ამ იმას. ძლივს რომ ვერ იდები. ბევრ შაქარსო დამანე. ჩაყარე ეს ტადი? ა ჩამიყრია უყურე იმაზე მიდევს. აა, კაი. ნუ ნუ მურე შენ იმუდებო რატო ამას არც ვზომავ ისე იმას ვშვებ. იმას ის მიასხი მერე სანიტამ წესით უნდა მოაშოროს, მაგრამ ხალასმა მოაშორა ჟანგით. არ გამიკეთებია ეხა ეს არ გამიყრე, რატო გაკეთდა ასე არ ვიცი. ჩვენ აბანოში არ გამოგვიცვლია ონკანის ის წყალი რისგანაც ჩამოდის. რა არის? ხო და მოკლედ პლასმასს ისევ ეს ჯობია მეთქი და მუხას ვუთხარი იყოს მეთქი და როგორღაც გავხეხავ მეთქი, მაგრამ ჟელემ და სახეხმა არ გახეხა მაგი. და ბოლოს ეხა ხალასი რო ვიყიდეთ, მოდი მაინც ვცდი მეთქი იქნება და გახეხოს. ხო და სხვათა შორის ძალიან კარგად გახეხა მართლა. ჟანგიც კი მოაცილა და. მუხრანი ვერ იცნო მერე რო შევიდა. თან ის რაღაც თეთრი ნადები თუ არის ყველაფერს შველის თურმე რა ვიცი. უშუალო არის ზეთი არ მოშორდება მერე. მოს. ბეტონს კი გიობუნ საბაწას ისა ზეთ დრუჟბაში. ვეგიობა ზანზე იქ ეგ ხო რო იყო მე გავხეთავ არ არ მოშორდება ხო და მოკლედ ესე ჩემო კარგებო. კაი, ერთი წამი მე შევყრი გასარეცხებ სარეცხს მანქანაში. სურნელოვანი რომ არის უკვე მიხარია რეცხვა. წავედი. მორთი. ე რატო აღიწერთო ჩემ დრუჟბას? ესეც და ამგვარა. მურე. თუ რა მგიცაე უკვე ინაჭიმეს არკეს. ჩემს ამიჭირს. დღეს დილით რო ავდექი არაფერი არ გამიკეთებია, პირდაპირ მუღამზე ვიყავი მაკიაჟი გამეკეთებინა, კი კრემი არ ვისი არაფერი, მაგრამ რა კაი ყოფილა ის კრემი. მუხრანიმ რომ მიყიდა ეს სახეზე რო გამომაყარა სხვა რაღაცა ყავის გამო. სულ რომ აყრიდა მაწითლებდა, ხო გახსოვთ? მუხრანიმ რომ მიყიდა ის კრემი ისეთი კარგი ყოფილა, ადასაც გამოვიყენე ადაზეც ბავშვებისა, ჟარნიჟევით არ მეუჩამო? მუხრანს. ხო და ყოველ დაბანაზე დილა გინდა, ღამე გინდა, შუადღეზე გინდა მუხრანი ისმევს და მე მავიწყდებ. ხო და ეხა ლიკასაც ჩემსავით დაემართა, მეც რომ მოვდივარ ზოგჯერ ჩავრთავ და მერე რომ ვიხედები სარკეში, ისე დაემართა ეხა ლიკასაც. მიდი, რო გეუბნები ისე? მიდი, ჩაივსი ზევით მაიკას და დამაზები მასე. მე ეს. მურე. მოდი. ათაშმუ შე იოჩეხაფ ესი თუმა. ნუ იოჩეხა მეგონი. სიჯგირიო? მუშენ სი ირო ათაშ კარეზე რო ქონდა, ანუ სწორად რო ქონდა, ისე უფრო ისტორიის დასამართლებელია ზოგადად. მი. მიქ. მისია. მაგა. არ გამიჩვია. მოგესალმებით, როგორ ხართ? ესე მინდა ყავა მეგობრებო. ცუდად ვარ. ეს ყავისტია. ცივა აქ ხალხო, ჯერჯერობით სულ წვიმებია. მე ის ჩართულია, კი. მე კარი ღია. აქ ასე ჩხურვარე, მამუკ მოქნოს უნთი შეირჩიება. არა, მაგრამ ანუ მესწეს. შენ და მერე- ცივა ამბობ ეს მიკვირს მე ძალიან მიკვირს. ზღაპ დაიწყეს. არასდროს არ უთქვი მეგობრებო, ზამთარში კიდე ისე დადიარ და შუა ზამთარში. აბა ხო გახსოვს შენ რო კიოდი გარადოკში რომ მოხვედი. შუა გზიდან დაიწყო დამინახა თუ არა ფეხბძიმე ვიყავი ადაზე ხო? მაღი არ გინდოდა წამოგეღო. არა. ფეხმძიმე ვიყავი ადაზე. იმ ჭიქებზე ვამბობ ეგ რა იმ ჭიქაზე. თოვლში დედაჩემს დავხვდი სარაფნით. მოკლედ თან ფეხებზეც არაფერი არ მეცვაო? ნანი კიდე არ იყო როგორ იყო. ჩაიცი ჩაიცი არ ცივაო. მაკას იმაში არ დღეს ჩელაში. თუ კოჩანარი. ვისი? მაკას დაბადების დღეა დღეს. მაკასი? ხო და თავისი გოგო უხდის იქ. აა. და იქ რა მუშაობს ქელეხში ის გოგო. მე მომჟავა ჩემ დიდავასია დღას ვაუზენია დღავა და მართალია მერე ხო იცის? ყოჩა. კი, ყოველთვის უნდა მედალი ყოველთვის ტორტებს. გარიშხა იყო და არ წადებულსია. ტორტებს, ყვავილებს ყოველთვის უგზავნის. მერე თქვენც რო იყავით. დღეს თქვენთვის. აი რა რო ეთქვა მე მაინც ვერ წავიდოდი ხა დღეს კაცი არ მყავს და სუფრაში არ ვნახავ. ნა მუშე ვერ გაგზავნ. კაი კაცად ამანები ეხა აქ რო იყო მაშინ კი გვეძახოდა ყოველთვის ეხა რომ ვმუშაობდით ერთად მაგრამ მეც მქონდა მაგრამ მე დავურეკე კი იმ დღეს მაგრამ სახლში არ იყო. გოგოები რომ მყავდა დავურეკე იმდენი მქონდა ექვს კაცს კი არა იმაზე ყოფა და იმდენი საქმე მქონდა. მაგრამ სახლში არ ვარ მერე ბავშვი ცუდად გამეხტა. აა მუხრანი იძახოდა ეხლა. 397 ლარი იყო მე მგონი ჩემი დაბადების დღე მე რო დამიჯდა. ო? სენაკელი. შენი კაი იყო სამაგიერი. და რა არ იყო? ძალიან კაი იყო, ხა ისიც არ გვიჭამია იქ. კაი იყო და დრო ჩაიტარეთ მარტო? დრო გავატარეთ. რა ჩაი ვერ გამიკეთეთ ზაკაზი რომ მოგეცით? დუღ, ჩემ მიესალმე წყალი დამაცადე. გამარჯობა უთხარი. გამარჯობა თუნი. ორივეს გაგიკეთებთ, გეყოფათ ეხა და აიწიე დღეს და ღამე გეყოფათ. დღეს და ღამე და მერე მერე კიდევ კაი. ჩემი ხმის შესმავენ აუ. რატომ და გუშინ სამჯერ ავაპლიანდი იმ სკუტერით რო დადიო სამჯერ გამიხარია. არ თქვათ ის მოხსენისა თუ არა მერე სად მიგყავსო ხომ მითხრა, გაჩუნდით. დაიკიდე რა. ხო, დაიკიდე თუ თქვა არ წაგიყვანთო მერე დაიკიდე მითხარი. გუნდესაც ქონდა სურდო მოწმინდა გიზების. სურდო წუხა წუხელაც ქონდა. დედა არ იფარებს. მე ფიქრე ანებ. მერე მეც გადამაძვეს ერთ ლოგინში ხუთი ვწევათ. გიორგი და ხო არ ფარებ და გუშ წუხელით და ის სქელი საბანი დამაფარეო. საბანი დამაფარეო საბანი. გიორგის თან ხო იწვა იქ? აქეთ გადმოვიდა ჩვენ. რატო? თქვენთან მინდაო. ვინ? ო გოდე მაგრამ იცი რა უთქვია ის კაი ის არ არისო გემრიელი და საზინებელი. მაგრამ ცუდი არ იყო ის? რატო ნუ ძალიან კაი. ჩემთან რა ის. ჩემ მანეწონა? ის გადავიტანოთ ის მატრასი აქ. არ ჩემ არ ექნება ჩვენ წინა მინდვრი რომ ის ზოგადად იგივე. ის ლოგინი, ეს ლოგინი, ეხა რო ვიყიდე ეს. ესეც კაია და იმას მატრასი რო აქვს ჩემს ის ღილდა მარტო 300 ლარი ის მატრასი ამას რო აქვს მატრასი. ვინ მოგცემს გოგო 300 ლარს? ხო და წარმოვიდი ის ლოგინი მე 500 ლარად ვიყიდე და მითხრა იმ ქალმა ლოგი მატრასი სხვა სად გაძლევო. ის კარგი მატრასი 680 ლარი გვითხრეს ჩვენ. ამან ჩვენც მე ზუგდიდში ეხლა მე ვანახე. სენაკში. წარმოიდგინეთ. ავეჯის ქარხანას. მატრასი ხო არის კარგი, მყარი და მერე კიდე ამ სისქე რაღაცა ადევს იმ მატრასს. 1000 ლარიანებიც იყო 1200-იანი. მარტო მატრასი და ამან ლოგინი იყიდა 500 ლარად იმ მატრასით. მითხრა იმ ქალმა კიდე უყურებო ამასო რა დათვალიერებო მითხრა მატრასის ფასადნი გაქვო. აა მითხრა. მაგრამ მაგარია ეს. ეხა აბა 2500 აბა სპანია რო ვიყიდე 2500 ლარიანი იმას მოყვებოდა უბრალო ქუთაისელების. აი ნატომ კიდე რო იყიდა 3500 ლარად იმას ისეთი მოყვებოდა. ხო, ისო მე დაურეკე იმ ქალს. რამდენად ვიყიდეთ მუხა ჩვენ ის მატრასი? ეხა რო ვიყიდეთ? რა შეიძლება? ეგე. ეგერო. წადი. მატრასი რამდენად ვიყიდეთ მე არ მახსოვს. მუხა თევრე ხო ეგია ტრალდეს ხო ეგია. 190. თევრე ხო ეგია, სა ხო ეგიას. თევრე იქით დაიბარე, იქით სუფთა. ათებს შეგიძლია. ეგრე ბონუსი ათებს შერწყმა. ზმან. ეთევრე მაუწი, ეთევრე და არ ბებომუწი მახოე მიჩ. გაემეურს და ზიძე. ჩემი მუნტური, მუნტური. გაწყობილი მყავს ეს ბიჭი. ისე გემრიელა წავედი, წამიყვანა, მომიყვანა, ესენი რომ მიყავს, აქა ჩქარა, ჩქარა, კიდე კაი მუხანის დალევა არ უყავს თორე. გიგა მამი გიგა ტრაკი ჩამოვალ და შემაჩვენჩ. მოდი და. გეგა! და ბეტონს დაეხექა. მოეგი. დედა როგორ და მაი. მაგრამ ატაკოები ეტყინა მარტო დუნდულები. მინდა. ლიკა თუ გუბალა? აა ლიკა კი არა, მე დამზდეს. ლიკა თუ გიორგი მე რა გითხარი? არც ერთი არ ვიჭემ. თადია გიორგი. ასე გიორგი. არ მიხვიდეთ მეთქი გაციებულები და რა მაინც. მითხარი მე საერთოდ არ მახსოვს. გიო თუ არა მარია სუზი თუ გიო წუხელ გიო გიო. გოდერძი და გიორგი გავართულე არ მიხვიდეთ მეთქი ბავშვები. გოდიაღლე მამაშენია მსერია და ანძი ეს გომა ჯონკეს. მოიყვანით რომ გიო ჩუმ. გიორგი ვიდეოს ვიღებ და გაუგო გოდე ხო არ გცივა? არა, ვერ გემეგობრები, არ გეწყინოთ, მერე მე გრიპი მაქვს, კაი? გაგაგრიპებ მაგ სიტყვას ვიძახით. ვა, ვათქო და სიტყვა. გიო გიო გადი გარეთ მეთქვი ეხა ჩქარა დროზე. კოლონიანი მოდიოდა ჩვენთან და ის არ იძახოდა არაფერს კოლონიანი და ესე მინდა. რა გინდა? მუხიტო? ეგ რა არის ვიცო რა ე? მუხიტოს ეძახნა მუხიტოს. ჭიქა გამოიტანე ეგ არის. ისნაირად ბოთი ვეიაჭოფეთ ის. მოდი გაჩერდი. მოდი აქ. არ ნაჭობ რა სადე ხელნაკი. კაი, გამიგრძელდა ვიდეო, დიდი ვიდეო არ მინდა. რა შენი არ არის მუხიტო ჩემია წადი აქ. წადი. ხო და დღეს. ვინ ხარ შენ არაფერს არ მივხედე, მეთქი პირდაპირ იმაზე გადავედი. შენ ვინ ხარ საერთოდ რო გინდა? ჩემ თავზე და ამის ჩაცმა ადას არ მინდოდა. თავისაც აიღებ ისე ამის. თვითონ რო აცვიო. მე ხო ჩავიცვი. მაგარი კაცი. ჩვენ ხო გვაქვს ერთნაირები დედიკოო და მეც ჩამიცვიო მითხრა აქეთ მერე. ადამ? ჯუჯი. მოვიღაზებ აღანი ბუჭო. შენ რომ მეც იმადა მივცემ ისევ გიოტა და რა. რომელი მოგეცი არ მახსოვს. წინა ადგილ მოგეცი ერთი წაიღე მეთქი. ეს მაღლეზე იზრდება. გეგაც მაღალია. ასე გოგო უმეტო ჩემს და დიეტას გერებ. აა, რა თქმა მგონია მე. აქ გოდესი რომ მოგეცი? გიოსმე ის უგონ მაგიცი მაგრამ მე უგონია რა გიოსმეჩი. აი შენ მაინტერესებდა და ვარ ის ხო რო არ ქონდა მაშინ რას კეიდა ახლა დედა იმდენი აქვს გეგას ეხა გოდესები როდის ექნება კაი, მაგრამ ეხა გიოს ეხა ეს ფორმები რომ მოდის არ რაცი რო დაიწყება ამ ზევით ზედები უნდა გამოვწერო ზედები. რა გინდა? შია. გინდა პიცა გაგიკეთო. შენ ბურთს გამიკეთებ, შენ ჭამ რა, პრობლემა არ შენ. უსია? გასწმე ხალ ხო. ჩემი გული პიცა უნდა. ექიან პიცა გვემეწონ იმერეთიში. ანუ იმერეთი რო ეწერა. მინდა მაწონე და ხაჭაპური არ მოეწონა ამ მოხდანის პიცა. ცომი რო არის გაფრთხილებული ხო არ იქნება? იმ დღეს რო იმავს კი? რა მაცივარში ხო გიდევს? კი. იმ დღეს კი არა მაცივარში მიდევს თვეობით მე. ხომ საკანონში არა ზევით დავდები. ზევითაც არა უშავს, 3-4 დღე ზემოთ რო იყოს არა უშავს. ახ რაღაც მახსოვს მეთქი, ყველაფერი ვიყიდე და არ დამიწერია მაიონეზი. აა. ხო ვეტყვი და მაგრამ. ეხა რო არ დავწერო ისე მავიწყდება მერე რა. რაღაცები რო წაგინდა. დაწერილი მრჩება სახლში და რომ მივდივარ მაღაზიაში აქ მინდა ეს, მინდა ეს. გირო შხვა მომიღ მართალი ხო კი მოვიდი შხვა მომიღ მინდა მოჭყორდო. ანუ სხვა მომაქვს ის მავიწყდება მეთქი ვიცი. აჰა, ხილა. დამიწერეს რა გონიაო რამდენს ესმისო ეს თქვენი მეგრული. ხო მაგიტო არ ვთარგმნი. ცუდი სიზმარი მქონდა. ცუდი მქონდა მეც, მაგრამ ჩემ სახლში არ იყო, მაგრამ შენ სახლში მქონდა მამიკო შენ რაღაც გახასიათებ. და ჩემ სადაც საკაფთრავ კიდე და აგურია კაჩხერი უყვარა. ოხ. რჩიება უჩქნათ იცა ტონით. ო მე ბაბა უჩქის მამა მამას უწინავარე. აბა იკა ვერ ვეგნო. იკა ხმას არ ამოიღებს იკა იმიტომ იყო იმ დღესაც იკა უნდოდა იკა აქ დატოვედო. იკა მავეცი. იკა ეგემრიელებათ და მაგიტო. ხო არ ვეტყვის. ხო ხედავ იმ დღეს მოუთხარი. მომიწონა ყველა ხო იოქო. არა ვითომ არ წყენდ თეში მდგარი მოსიზმარებად. ის ყოველდღე რა გუნდა. დედა გუშინ მთელი დღე გულისრევის შეგრძნება მქონდა. რაღაცა მეეჭვები მე. წუხელ ღამეს მაგიტო ჩამოვედი. აა. უდგენის გეფშუნ. ხო ეს სურაჯი ფეხზე ვერ არის ხო? არ ვარ, არ იდარდოთ. შენ იდარდი? მეტი ასე წმინდან ვავორე ქმა. წავედი ძვირფასებო, ეხა დაგემშვიდობებით, არ მინდა დიდი ვიდეო, იმიტომ რომ ის ყავის ისიც უნდა მივაბა ამას. დროებით მომავალ ვიდეომდე. შევეცდები კიდევ მოვიდე რაღაცით მოვალთ. კი. ჰერიგა. ვებით.